მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ არ საბა და არხი კეფერი ქელაში და დღეს მეგობრებო, ჩვენ გავდივართ ამ ბოსს, რომელსაც ქვია ბრიუს ნიტა. ანუ მოკლედ მეგობრებო, შეხედეთ, მე უკვე გავიარე ბევრი რამ და იმიტომ ჩავრთე კამერა მეგობრებო, იმიტომ რომ გაჩვენოთ თუ როგორი კარგი არის აქ ბიბი. მოკლედ მე ეს ყველა აი ეს ეტაპები, ასე ვთქვათ, გავიარე ბიბითი და ვიდეოს ბოლოში მინდა გაჩვენოთ როგორ კარგად თამაშობენ ჩემი რანდომები, როგორი ყველაზე კარგი რანდომები მყავს. ნუ აი მაგალითად როგორც ახლა აი წარმოიდგინეთ. აი ახლა მეგობრებო მოკლედ გაჩვენებთ რას ნიშნავს ბიბი. აქ რაც მთავარია მეგობრებო ძალიან გთხოვთ, ჩემი შეცდომები არ გაიმეოროთ და წადით უფრო კარგია მეგობრებთან ერთად, იმიტომ რომ რანდომებთან ეს არის უბრალოდ საშინელება. მოდით მეგობრებო, აჰა და აქ წავედით. ვაუ, ჩემები კიდე მკვიდრები არ არიან, მეგობრებო, წარმოიდგინეთ. წავედით, ეგრევე ვარტყამთ ჯერჯერობით ყველა და აქ ასე, აჰა. წავიდა მეგობრებო სუპერი. და აქ შეხედეთ მეგობრებო, ახლა რამდენ ბრიუსს ასპავნებს, მაგრამ მაინც და აქ თუ მეგობრებო გამიჭედა! რატო გამიჭედა? ამ ნიტების და აქ მეგობრებო ეს დაივიწყე, შეხედეთ, ისეაც 100,000 ის გავაკეთეთ და აქ მოდით მეგობრებო, ეს დაივიწყეთ. ახლა გაჩვენებთ რეალურ თამაშს, ასე ვთქვათ. იმიტომ მეგობრებო და უბრალოდ ვიდეოს ბოლოს მე უნდა გაჩვენოთ ორი ვიდეო, სადაც ყველაფერს ვაკეთებდი, 99.9%-ს ვაკეთებდი მე. და აქ, აი მეგობრებო, აი არც კი ვიცი, ვერც კი წარმოვიდგენ როგორ შეიძლება ემ ძმა აქ დაგვეხმაროს, როდესაც იქნება ასობით ბრიუსი. და აქ მოდით მეგობრებო ეგრევე. და აქ კიდე ნიტა, აჰა. საერთოდ მეგობრებო ძალიან მაგარი და ძალიან ლამაზი სკინია. და აქ წავიდა ეგრევე. ოპა, წავიდა მეგობრებო. და აქ ჩემი თიმეითები ჯერჯერობით ჩემთან არიან. აჰა. -1, ახლა იქნება -2, აუცილებლად 100%-იანი. წავიდა. უბრალოდ მეგობრებო, აი წარმოგიდგენიათ? და აქ ასე, აჰა, კაია. და დავიხილოთ. დავიხილოთ, შეხედეთ მეგობრებო, რამდენი ბრიუსია, მაგრამ და აქ, აჰა. არა! წავიდა. უბრალოდ. და გაჯედი! გაჯედი! გაჯედი, გაჯედი, გაჯედი. 2 1 და ჰუ, დავიხილოთ და წავედით. ოპ, ოპ, ოპ. აი მეგობრებო, აქ ჩემი თიმი ხო რაღაცას მაინც შვება და აი მე მერე გაჩვენებთ იმ ერთ ვიდეოს, სადაც უბრალოდ ჩემი თიმი აკეთებდა ყველაფერს. ღმერთო ჩემო. მეგობრებო, რაღაც იცით რა, აი უბრალოდ აი ახლა რაღაცის გამო, როდესაც მე კამერას ვრთავ, ხუთჯერ უფრო ცუდად ვთამაშობ, აი მართლა მიგეუბნებით. აი უბრალოდ გაჩვენებთ იმ ვიდეო მომენტებს, მე სპეციალურად ეგ ვიდეო მომენტები შევინახე, რომ არ დამეკარგოს და ახლავე გაჩვენებთ. და აქ მოდით მეგობრებო, კიდე ძალიან მჭირდება ეხლა გავიდე, მაგრამ ასეთი თიმეითებით შანსი ნულია. და აქ წავიდა. და აქ так, всё. -1 უფრო უკვე რასაკვირველია და აქ წავიდა მეგობრებო, შეხედეთ. და აქ ასე წავიდა, და აქ ასე. არ, პრინციპში ჯერჯერობით ყველაფერი ადვილია. და აქ და აქ, აი მეგობრებო, აი უკვე კარგია. შეხედეთ, აი უბრალოდ შეხედეთ. რასაკვირველია ახლა ბოსსამდე მგონი ვერც კი მივალ. ტიმეითებო, დამეხმარეთ! ვკვდები. Так, მიდი ემს, ემს, ემს! თუ. უფ, კაია, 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 კაია. ჰაიპერჩარჯი საღო, კაია. აი აქ მეგობრებო, აი თიმეითერები, აი რაღაცით მაინც ხომ ეხმარებიან. და აი ახლა მეგობრებო გაჩვენებთ იმ ვიდეო მომენტებს, სადაც აი ჩემი თიმეითერები შვებოდნენ აბსოლუტურად ყველაფერს და მე კიდე ვისვენებდი. უბრალოდ აი მართლა და აქ ასე წავიდა ეგრევე, წავიდა. იომაიო, საიდან? და აქ არა, მეგობრებო, აქ მგონი ემზი უფრო მაგრად თამაშობს ვიდრე მე, მაგრამ აი იმ ვიდეო მომენტებით თქვენ მიხვდებით რა მაგარია ბიბი, თუ კარგად იცით მაგაზე თამაში. ედგარ! გაიქეცი. აი ნადგავი ედგარი რამეს გვიშვება? აი რამეს გვიკეთებს ედგარი? შეხედე აი რა ხდება უბრალოდ მეგობრებო, ტელეფონი მაგრად მიჭედავს, აი და აქ წავიდა ძმა, სად მოდიხართ? სად მოდიხართ? სად ვახ! როგორ უკვდები, როგორ? ჯანდაბა, так, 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 так. არა, პრინციპში აქ მგონი ყველაფერს ემზი აკეთებს ინტერნეტი არ მინდა. так. ასე წავიდა, უბრალოდ წავიდა. არაფერი არ მაინტერესებს. ვახ, მაგრად მიჭედავს ინტერნეტიც და უბრალოდ ტელეფონიც ამდენი ბრიუსი. так, წავიდა, წავიდა. так, კაი, მეგობრებო, так, ტუ სად მოდიხართ? სად მოდიხართ? ოპა. და დაიხილე. ფუ, გადავრჩი. так, დავიხილოთ. წადი, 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 წადი. ვახ, ჰაიპერჩარჯის ჩართვა დამავიწყდა. კი არ დამავიწყდა, უბრალოდ ვერ მოვასწარი. და კაია. არა, ემზი კარგ, აი ეხლა მეგობრებო მაგალითად თიმერები ნორმალურები არიან, ანუ რა. როგორც წინაზე მაინც არ არიან. იმიტომ მეგობრებო ახლა რაც გაჩვენებთ, ეს არის უბრალოდ შოკი. წავიდა. წავიდა უბრალოდ მეგობრებო. ვერავინ ვერც კი ინტერნეტის გარდა ვერავინ ვერ შემაჩერებს. წავიდა, კაია. და ჰაიპერჩარჯი ჩავრთელთ. კაია. იქ წავიდა. მალე უკვე კიდე ერთხელ შემიძლია, არა, კიდე ერთხელ ვერა. წავიდა. ოი, ბრიუსი გაბრაზდა, ბრიუსი გაბრაზდა. მაგრამ ეს უკვე ჩვენ პრინციპში არც კი გვაინტერესებს, მგონი მოვიგეთ. მგონი კი, მგონი ვერა, მგონი კი, მგონი ვერა. Yes! მეგობრებო, ძლივს! აბა რა! და ეს იყო მეგობრებო ბოლო რაუნდი და ახლა მეგობრებო მე უკვე გაჩვენებთ რა შოკი იყო და აქ. ხაოს დროპი ეპიკური, მიფიკური! თქვათ? მითიკი, ოკეი. აბა რა იქნება? გაჯეტი? გაჯეტზე კარგი იქნება პრინციპში. 500 მონეტიც კარგია. так, სად არის ეგ? ყველაზე კარგი, სადაც მე გავაკეთე ყველაფერი. რომელია? так. გონი ეს, ხომ? აი უბრალოდ მეგობრებო, აი ნახეთ. აი უბრალოდ უყურეთ, მე არაფერს არ ვიტყვი, უბრალოდ შეხედეთ. ყველაზე მაგარი რანდომები მსოფლიოში. მე წავედი. გამარჯობა, გამარჯობა, რა საკიველია. აჰა. ახლა მეგობრებო შეხედეთ გამოიღვიძებიან და მაინც მოკვდებიან და მე, აი ახლა მთლიანად ნახეთ, უბრალოდ უყურეთ რა ვქენი მე. აი შუალედში წარმოგიდგენთ, აჰა, ვსო, მოკვდნენ 5 წამში. ახლა მე წავიდა უბრალოდ, ოპა, შეხედეთ, ასე, მეგობრებო, მე ყველაფერს ვშვებოდი, შეხედეთ. რამდენი ბრიუსი და მე მარტო ვიბრძოდი, აი ნახეთ. ეს დღეს, მეგობრებო, ეს დღეს. დღეს სადღაც 20 წუთის წინ, მეგობრებო, წარმოგიდგენიათ? შეხედეთ რას ვშვები. ეს მე ვარ, შეხედეთ საბა სუპერმენი. ეს მე ვარ თუ რამეა. და ჩემი თიმეითები. ჩემი თიმეითერები. სად არიან? სად? აბა, ხედავთ? ვერა, ვერსად. მე მაგალითად ვერ ხედავ. და აი მე უბრალოდ ყველაფერს ვაკეთებ. თან მიჭედავდა, თან ყველაფერი, იმიტომ ამდენი ბრიუსი, ამდენი დათვი უბრალოდ. და აქ აი შეხედეთ, აი უბრალოდ რამდენი ჰაიპერჩარჯი, რამდენი ყველაფერი გამოვიყენე, შეხედეთ, ასობით ბრიუსია უკვე და ჩემი თიმეითერები, გამარჯობა. და მე, აჰა. აი მეგობრებო, აი წარმოიდგინეთ, აი მაგას მე ვშვებოდი მეგობრებო კიდე 20 წუთის წინ, აი წარმოიდგინეთ, ასეთი თიმეითერები ყოველ დღე. და მე კი, აი მეგობრებო წარმოიდგინეთ. კი, წავაგე, აი ეგრევე გეტყვით, წავაგე, მაგრამ რეები ვქენი, 13 კილი მეგობრებო. სადღაც 1 100 000 თუ რამდენი, რაღაც ასეთი დარტყმები გავაკეთე 1 მილიონამდე, წარმოგიდგენიათ? და ჩემი ტიმეიტერები. აი წარმოგიდგენთ, შეხედეთ. კიდე ცოცხალი ვარ, მეგობრებო, კიდე ცოცხალი ვარ ამდენ ბრიუსით, მარტო ერთი ასობით დათვის წინააღმდეგ, წარმოგიდგენიათ? აი ესე ტიმერებმა უნდა წაშალონ Brawl Stars-ი უბრალოდ რა. აჰა, მოკვდა ორ წამში. так. აჰა, კიდე ერთი, კიდე ერთი. გამარჯობა ნახვამდის. და მე ცოცხალი ვარ უკვე მეგობრებო, მგონი ორი თუ სამი წუთია გავიდა, კიდე ცოცხალი ვარ. так. არა მეგობრებო, აი უბრალოდ წარმოიდგინეთ, აი ამდენს ასობით ბრიუსს გავუსწორდი ერთი მე. ერთადერთი. ჩემი ტიმეითი მეგობრებო, ეს აი ჩემი ტიმი, აი ეს ტიმი არაფერი არ არის მეგობრებო, ეს არის ჭუჭყი, ეს არის ჭუჭყი მსოფლიოში. დიდ ბოიშს ვიხდი ასე ყველია თუ მიყურებთ ახლა მე ვინც იმაში მართლა უბრალოდ ისე წაშალეთ Brawl Stars-ი რა მართლა რა, ვინც თამაშობდა ჩემთან ერთად აი ამ ტიმში. უფრო კარგია მეგობრებო მართლა ძმასთან ან დეიდაშვილთან ერთად წავსულიყავი, მაგრამ მაინც მეგობრებო მარტო მაინც ყველაფერი გავაკეთე. აი წარმოიდგინეთ, აი რას ვაკეთებ მე? ყველაფერი გავაკეთე მეგობრებო მე. აჰა. და ჩემი თიმი. ბოლოს მეგობრებო, ბოლოს გაცოცხლდა, ისიც უკვდებიან და კვდებიან. აი, ღმერთო ჩემო. არავის არ ვუსურვებ ასეთ თიმს. არავის. აა, შეხედეთ, აი უბრალოდ, აი შეხედეთ, აი ასობით დათვი ხო იყო და ასობით დათვი, ახლა ხუთი დათვია, იმიტომ მე მოვკალი მეგობრებო, ყველა მე მოვკალი. ჩემი თიმი მეგობრებო, ნუ უყურებთ ჩემს თიმს. ტაქს, აი ახლა წავიდა. არა, კაი ნუ თუ კიდე ნორმალურები იყვნენ, აი მაგალითად ახლა შეხედეთ, მე ხო ვთამაშობდი ახლა და ახლა მყავდა ძალიან კარგი ტიმი, ანუ ახლა კარგი ადამიანები შემხვდნენ, რომლებაც იციან Brawl Stars-ი რა არის. და აი ეს არის 100-100-იანი ვიღაც ბიჭები უბრალოდ მართლა. 7 წლის ბიჭები, რომლებმაც არც კი იციან რა არის Brawl Stars-ი. ნუ აქ მეგობრებო, უბრალოდ პრინციპში კომენტარიები აღარც კი მაქვს. მე ასე ყველია ამას იმისთვის კი არ ვამბობ, რომ ვამაყობ. უბრალოდ მეგობრებო, კი ვამაყობ რასაკვირველია, მაგრამ იმისთვის კი არა, რომ ასე რომ აი ნახეთ როგორი კარგი ვარ და სხვები დებილები არიან. არა მეგობრებო, მე უბრალოდ მინდა გაჩვენოთ ჩემი ყოველდღიური რანდომები. აი მე თუ არ წავედი ან მეგობართან, ან ძმასთან, ან დეიდაშვილთან, ვსო. ჩემი თიმეითები არიან, არ ვიცი როგორ გითხრათ. კი წავაგე, მაგრამ მეგობრებო ყველაფერი შეხედეთ. რას ვაკ? ცოცხალი ვარ მეგობრებო. არც ერთხელ არ მოვკვდი, არც ერთხელ. წარმოიდგინეთ. სულ აი ამ ყველაფერს მე გავუსწორდი. ეს მეგობრებო უბრალოდ გაგიჟება. კი მე წავაგე, მაგრამ რა რეები ვაკეთე, შეხედეთ მეგობრებო, რეები ვაკეთე. ის მეგობრებო ერთი წუთი თუ მოეცათ Supercell-ს, ყველას გავუსწორდებოდი მე. ნუ აქეთ მეგობრებო მე ახლა გაჩვენებთ პრინციპში რა ვაკეთე იქ. მადლობა დიდი ვინც ყურა ვიდეოს ბოლომდე. თუ მოგესწროთ დალაიქეთ, მე კი ახლა წავედი. ნახვამდის.